sau. Საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა მინისტრი ისრაელში ქალაქ აშდოდში ქართველ ებრაელებს შეხვდა, რომლებიც ისრაელში საცხოვრებლად აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპირებული რეგიონებიდან წავიდნენ. აშდოდში 40,000-მდე ტოლვილი ცხოვრობს. ქალაქში ქართული კულტურის ცენტრის მშენებლობა იგეგმება, სადაც მოსახლეობა ქართული ენისა და ისტორიის შესწავლას შეძლებს. კობა სუბელიანი ისრაელის რეპატრიაციის მინისტრსაც შეხვდა. Cartul ebraelebis mekhashi khalak ashdotchi tsokhumel da tskhinvalel ebraelebs khalakis tavkatsis moshe boterashvilis organizebit aseti gumkhurale shekhvda as tsarmomedgina chven ebraelebs da kartvelebs gvaqs upleba ertat unda dabrundet abkhazetchi da tskhinvalshi nakhia aseve kulturis tsentri sadats kartulis gaqvetilebs da atseben male da kartveli ebraelebs tavan chvilebs romlebs uke kartulat vegar saobroben kartulis istavlian es ari zalyan mishnelovani radgan საქართველოს ჭირდება, ასე ვთქვათ, ასევე ისრაელში ძალიან დიდი ლობი, რომელიც მას მხარს დაუჭერს, თუნდაც ოკუპაციის, დეოკუპაციის საქმეში და უამრავი სხვა პრობლემა გვაქვს, ჩვენ ერთნაირი ისტორიის მქონე ხალხი ვართ, ერთნაირად წვალობთ მთელი 20 საუკუნეა. 26 საუკუნეა და ერთმანეთის ხარდაჭერის გარეშე რამდენად ვერებს ვერ მივხვდეთ. ჩვენ ყველაფერს კი რაც შეგვეძლება, ყველაფერში გვერდში დაუდგებით ამის გულისათვის ჩვენ მზათავართ რომ საქართველოს ჩვენი გამოცდილება თუ ბატონმა მინისტრმა ეს აღნიშნა რომ ჩვენ ისრაელს შეიძლება სიმწრით გვაქვს ეს გამოცდილება. მე ვაპირებ და მთელი ჩემი ოჯახი, ჩემი შვილები, ძალი შვილიშვილები, ჩემს ბევრ ახლობელს უნდა და უამრავ მეგობარს კიდევ ჩემსაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრია სურველი რომ ჩვენ გქონდეს საქართველოს მოქალაქეობა. საქართველოს რა თქმა უნდა უსურვებთ როგორც ყველა ქართველ ადამიანს რომ რაც შეიძლება მალე დაიბრუნოთ ტერიტორიები, ფიქრობთ რომ ეს ძალიან ძალიან ძნელი პრობლემა არის და გადასაწყვეტი, მაგრამ უნდა ვთქვათ რომ ადამიანს უნდა ჯეროდეს.